დღეს ელექტრომანქანების მფლობელთათვის განსაკუთრებული დღეა, ვინაიდან ბათუმში გაიხსნა მორიგი ელექტროდამტენების ჰაბი. ეს ჰაბი აღჭურვილია ულტრასწრაფი დამტენებით. შესაბამისად, ის მოემსახურება როგორც ბათუმის მაცხოვრებლებს, ასევე მოგზაურებს, რომლისთვისაც თბილისი-ბათუმის მარშრუტი ყველაზე პოპულარული იყო. ამ ჰაბის საშუალებით ეს მარშრუტი გახდება ყველაზე უსაფრთხო და სასიამოვნო. დღეს ვიმყოფებით ქალაქ ბათუმში, სადაც გავხსენით ვისხოლის ავტოგასამართ სადგურზე ელექტროდამტენების სადგური ობიექტი, სადაც განთავსებული არის ხუთი ელექტროდამტენი და ერთდროულად შეგვიძლია 10 ელექტრომობილის მომსახურება. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ სხვადასხვა ქალაქებში იყოს ბევრი ასეთი სწრაფი დამტენი, რომელიც მომხმარებლებს მისცემს საშუალებას, რომ სწრაფად დაიმუხტონ და ასევე რაოდენობაში არ იყოს შეზღუდული ეს ყველაფერი. როგორც აღმოსავლეთით, ასევე დასავლეთით აღარ არსებობს იმის რისკი, რომ ელექტრომანქანის მომხმარებელმა იფიქროს, რომ რაღაცა გზაში შეიძლება გაჩერდეს, ან არ იყოს ელექტროენერგია, ნებისმიერ სადგურზე, საკვანძო ადგილებზე უფრო სწორად შეუძლია შეიაროს ვისხოლის ელექტროსამუხტ სადგურზე და დატენოს თავის მანქანა და მეც როგორც ელექტროავტომობილის მომხმარებელი ძალიან კომფორტულად ვგრძნობ ამის გამო თავს და დიდი მადლობა ვისხოლს.